მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე გასწავლით თუ როგორ დღეს მე და გაბრიელი გასწავლით თუ როგორ დავაყენოთ Minecraft-ში ესეთი პლუსი. ხო? დიახ მეგობრებო. და მეც მოგესალმებით როგორც ყოველთვის, მეც მოგესალმებით. შევდივართ სეტინგებში და გადავდივართ touch. შემდეგ ავწევთ და უნდა ვნახოთ spin controls. თუ თქვენ გინდათ რომ აი ესეთი გქონდეთ spin control-ი off-ზე უნდა გქონდეთ. თუ გინდათ რომ პლუსი გქონდეთ, spin control-ი უნდა გქონდეთ on-ზე. აი, როგორც ახლა spin controls on-ზე დავაყენებ და აი პლუსი მაქვს და ჩვეულებრივად აი. კარგით მეგობრებო, ჩვენ ამაზე გემშვიდობებით. მომავალ ვიდეოში გამოვა, შემდეგი ვიდეო გამოვა Minecraft-ზე. აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ჩვენ გასწავლით თუ რა გავაკეთოთ Minecraft-ში რაღაცების გაკეთებას.